ხუთშაბათს 22 საათზე. 50000 წლის წინანდელი კბილი აღმოაჩინეს. არა, ნამდვილი იმერელის კბილი იყო. რა იცი? კბილში კეჟენა ფხალი და პრაზის ნარჩენები ქონია და რა შვები, როგორ ახარ, სად ახარ რა? 2026 წლის 7 თებერვალს გაიხსნება პაატა გულიაშვილის კომედიის თეატრი. ნანბანის მიხედვით და ჩამომithვალო გამოჩენილი არტისტები, მსახიობები, მომღერლები. რა სვა? რა თუნდა გურამ ჯაში. გურამ ჯაში, ეს რანაირად არის? გურამ ჯაშია ეს? ეს რატოა გურამ? გიტარა, გიტარა, გიტარა. გიტარა, გიტარა, მაშინ აბა ეს რა სხვაშია იქ? ეს არის დათა თუთაშხია. აქენი გუდუნა. ფაქტიურად აი ის აი და იცი რომ ავმარხით ადამიანი. სიმღერა შეგიმღერი მხოლოდ შენია, შენთან ერთად ჩემი გული ბედნიერია. მოდი მითხრა რამე, სანამ მოვა ღამე. პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.